16 თებერვალს საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს ბირთვული კვლევების ევროპული ორგანიზაციის წარმომადგენელი ცერნის PhD დეპარტამენტის უფროსი ტიციანო კამპორესი ეწვია. შეხვედრაზე საუბარი შეეხო ცერნის პროექტებსა და ექსპერიმენტებს, აგრეთვე მომავალ პროექტთან დაკავშირებულ საკითხებს. ცერნთან მჭიდრო თანამშრომლობა მნიშვნელოვნად ხელს შეუწყობს საქართველოს, გახდეს ცერნის ასოცირებული წევრი ახლა მომავალში. ცერნი მხარს უჭერს სხვადასხვა ერთობლივ პროექტის განხორციელებას, მათ შორის ატლასის დეტექტორის კვანძების დამზადების შესაძლებლობას, ინფორმაციულ ტექნოლოგიური პროექტებისა და გრიდის კომპიუტერული ქსელის კლასტერის განვითარებას საქართველოში. ითვალისწინებს ასევე ქართულ მეცნიერთა და მასწავლებელთა სტაჟირებას ბირთვული კვლევების ევროპულ ცენტრში, აუტისტი ბავშვებისათვის ადრონიდული თერაპიის პროექტების დამუშავებას. საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტის ბაზაზე განხორციელდება გრიდის კომპიუტერული ქსელის კლასტერის დაფუძნება, რომელიც სერნის ერთ-ერთი გამათულ რესურსი ექნება და უზრუნველყოფს გრიდი და კლაუდ ტექნოლოგიების რესურსებზე ქართველი მკვლევარების მიერ შესაბამისი აპლიკაციების შემუშავებას. ტიციანო კამპორესის საპატივსაცემოდ საქართველოს ტექნიკურმა უნივერსიტეტმა კონცერტი გამართა, რომელშიც ანსამბლი ქალდია და მერანი მონაწილეობდნენ. I was told that the GTU dancers and singers and musicians were amongst the best in the world probably, and I can confirm that. It was really exciting. I mean, it was amazing. I've come to GTU because and also to talk to your Minister of Science and Education, because we are trying to start a new group here at GTU to collaborate with our experiment in Geneva at CERN, the CMS experiment.